ისევ ჩამქრალა თაფლი კაბის კალთით მიტანილი სახლში. რუხი ფერი დაკრავსდა ჩითის გემო და ჯადოსავით შიშხინებს შიგ რაღაც. გახელილ თვალებს ყოფ შიგ და ასეც ვერაფერს ვხედავ. არაფრით გამომდის ზეიმი კისკისების ალმებით ამათი მორთვა. მხოლოდ უმეცარი სევდა ამდის კვამლივით მყრალი, მახრჩობელა და ვერავისთან ვიტყვი როგორი ბასრი წამოკივლებებითაა ჩახოკილი ჩემი საწყალი ძილი, რადგან ყოველ ღამით ნაჯახივით ვიქნევ საკუთარ თავს, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოვჭრა კიდევ ერთი და ისევ რაღაცის ხათრით მოთმენილი დღე.